რელაქსაციისთვის ჩამოდი ბათუმში და უცებ აღმოჩნდი პროექციაში. ერთ ჩვენიერ დღეს აღმოჩნდა, რომ გადაწყვიტე, რომ იმღერო. ზღვაღელავს კარიბუ ბოქროს მენავები უფრო ის ჟანრას მე მინდა რომ აკეთო არის რეციტატივი. ამდენად სიფრთხილით მოეკიდე ამ საკითხს. გიო და რა შედეგი მოყვა ამ ამბავს? რა არის? ის რა ჯერ არ გამიკეთებია. ეხა პარაშუტი დახატეხი, უნდა გადმოხდე პარაშუტი. რა გარემოებებს გაურბი ხარ ყველაზე მეტად? პირაც გაურბივა რა. მართლა არ ფიქრობ იმაზე რა სიტყვია. ზენი ბოჰემური ცხოვრების ფონზე ძალიან სენტიმენტალურ შეკითხვას ის რომ რა არის შენთვის სიყვარული? Cause rumor